საქართველოს, ისევე როგორც დანარჩენ მსოფლიოს, გლობალური კრიზისის, პანდემიის პირობებში უწევს განაგრძოს ცხოვრება. შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი მართვის ცენტრმა 112-მა არაერთი აქტივობა განახორციელა იმისთვის, რომ ფორსმაჟორული გარემოებებისთვის თავი წარმატებულად გაერთო. დღევანდელ გადაცემაში გავაკეთებთ წლის ერთგვარ შეჯამებას შემოსული საჭირო და არამიზნობრივი ზარების სტატისტიკის შესახებ, ასევე ვისაუბრებთ COVID-ის მართვის სტრატეგიებზე და არ უნდა დაგვავიწყდეს საგზაო უსაფრთხოებაც და მასთან დაკავშირებული გამოწვევები. სწორედ ამ თემებს შეეხება კითხვები, რომელზეც შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი გიორგი არსოშული გვიპასუხებს. მოგესალმებით. მოგესალმებით. შილამშვიდობის პირველ რიგში, გვიხარია რომ აქ ხართ. მით უმეტეს წლის შეჯამებით უნდა დავიწყოთ ალბათ. დიდი მადლობა მოწვევისათვის, შესაძლებლობისთვის. კი ბატონო, ალბათ ყოველ ხვდებით ხო, რომ მართლა ძალიან რთული წელი გვქონდა, ვთანხმდებით ამაზე, მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ციფრებით გვეტყვით, რა სირთულეებს გაართვით თავი ამ წლის მანძილზე და აი რამდენი ზარი შემოვიდა 112-ში საინტერესო წლის განმავლობაში და როგორი ეს ციფრები და სტატისტიკა? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მიმდინარე წელი იყო რა თქმა უნდა ძალიან დატვირთული. რა თქმა უნდა, წლის განმავლობაში 24/7-ზე გვიწევდა მუშაობა, ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა დანაყოფებს. ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ღებულობთ შესაბამის ზარებს და ამ მხრივ მნიშვნელოვანი არის, რომ წლის განმავლობაში ჩვენ მივიღეთ დაახლოებით 5 მილიონი ზარი. საკმაოდ მაღალი ციფრია. საკმაოდ დიდი რაოდენობა არის. მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელთან შედარებით კლება გვაქვს დაახლოებით 2 მილიონით, რაც კარგია ჩემი აზრით. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე წლის აი ამ 5 მილიონი ზარიდან სამწუხაროდ კლავ დაახლოებით 34% ზარების გახლავთ არამიზნობრივი ზარები. ეს არის ზოგადად call center-ების ერთ-ერთი დიდი გამოწვევა და მე ყველა მოქალაქეს მინდა ვთხოვო, რომ გადაუდებელი დახმარების სატელეფონო ნომერი 112 გამოვიყენოთ მხოლოდ მიზნობრივად და მოვერიდოთ არამიზნობრივად 112-ში დარეკვას. ახლა რაც შეეხება ზოგადად არამიზნობრივი ზარების მხრივ ასევე კლების ტენდენცია გვაქვს გასულ წელთან შედარებით, თუმცა ამ მხრივ ისიც უნდა ითქვას, რომ ვინაიდან ზოგადად რაოდენობრივად წინა წელთან შედარებით ზარების შემცირდა, აქედან გამომდინარე არის ეს გამოიწვია ბატონ გიორგი, ცნობიერება გაიზარდა უფრო მეტი ინფორმაციულობის გამო თუ თავისთავად 2020 წელი იყო ერთ-ერთი უმთავრესი წელი COVID პანდემიიდან გამომდინარე. ანუ მომართვიანობა იყო წარმოუდგენელი და აქედან გამომდინარე დღის მდგომარეობით რა თქმა უნდა გაცილებით უკვე უფრო მეტად ინფორმირებულია საზოგადოება. გაცილებით უფრო ხელმისაწვდომი გახდა სხვადასხვა სერვისები, როგორც არის შესაბამისი აცრები, როგორც არის შესაბამისი დიაგნოსტიკა და ამ ყველაფერმა იქონია რა თქმა უნდა ზეგავლენა ზარების რაოდენობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რადგან არაბიზნობრივი ზარები, როგორც თქვენ თავად აღნიშნეთ, ეს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ასეთ შემთხვევაში და განსაკუთრებით ესეთ რთულ დროს, როდესაც რაც გვირგას მთელ კაცობრიობას შეიძლება. ნამდვილად. აი, რადგან პანდემია ვახსენეთ და COVID-19 საინტერესოა 112-მა აი ამ ორი წლის მანძილზე რა ტიპის აქტივობები განახორციელა იმისთვის, რომ ვთქვათ, აი ამ ვერაკ ვირუსს გამკლავებოდა. ძალიან ბევრი იყო ასეთი აქტივობა ჩვენ ვიცით. დიახ, რადგან შემაჯამებელ აუცილებლად მოგახსენებთ, მინდა გითხრათ, რომ პანდემიის დასაწყისიდანვე 112 ჩართული არის ამ პროცესში. საწყის ეტაპზევე ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც კი რაიმე COVID-19-ის სიმპტომი გამოვლინდებოდა, მას შეელო ჩვენთან დაკავშირება და ჩვენ ვახდენდით მის, ასე ვთქვათ, გამოკითხვას. იდენტიფიცირება ხდებოდა ონლაინ ექიმი იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში საჭირო თუ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა. აქედან გამომდინარე დღემდე ჩვენ შენარჩუნებული გვაქვს ეს სერვისი. მოქალაქეებს ჩვენთან დაკავშირება შეუძლიათ როგორც სატელეფონო ნომრით, ასევე პორტალზე შეუძლიათ, yermo.gov-ზე შეუძლიათ დარეგისტრირება, ინფორმაცია აისახება ავტომატურად ჩვენ ბაზაში და ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ ოჯახის ექიმი პაციენტს დაუკავშირდეს 24 საათის განმავლობაში. ამ ხრივ
ჩვენ დღემდე ვართ ჩართულები და ვცდილობთ რომ ყველა მოქალაქეს ვისაც დადასტურებული აქვს COVID-19 გაუწიოთ სათანადო დახმარება, ეს იქნება ოჯახის ექიმის თვალსაზრისით თუ უშუალოდ სასწრაფო სამედიცინო დახმარება. ბატონო, ზარი არის ის რაც ვიცით ყველამ რომ უნდა მოვიმარჯოთ ტელეფონი და 112-ში დავრეკოთ იმწავს. საინტერესოა პორტალი ახსენეთ, რამდენად აქტიურობს საზოგადოება ამ პორტალზე. იცით, პორტალი ნამდვილად ერთ-ერთი კარგი მექანიზმი არის იმისათვის რომ ჩვენთან დაკავშირება მოხდეს, შესაძლოა იმ წამს კონდეს დაკავება, მაგრამ ამ შემთხვევაში არსებობს პორტალი და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ატვირთოს მისი ინფორმაცია და აუცილებლად მოახდენ მასთან დაკავშირებას. ძალიან მარტივი შესავსები ფორმა გვაქვს ჩვენ პორტალში ატვირთული და ნებისმიერი მოქალაქე უპრობლემოდ ტვირთავს ინფორმაციას. კი ბატონო, ძალიან ცოტა დრო გრჩება, გარდა იმისა რომ ვებზვით ამ ვერაგ დაავადებას და ჩვენი თითოეული ჩვენგანი ჟამრთელობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასევე მნიშვნელოვანია საგზაო უსაფრთხოება, რისთვისაც ძალიან ბევრ ამას აკეთებს ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი. რა ტიპის ღონისძიებები გატარდა ამ წლის განმავლობაში, რომ გითხრათ? დიდი მადლობა, ნამდვილად შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი გახლავთ საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება და მიუხედავად იმ სირთულეებისა, რაც ჩვენ მქონდა მიმდინარე წელს, ჩვენ შევძელით და საქართველოს მასშტაბით წელს 625 ვიდეოკამერა დავამონტაჟეთ. ასევე რაც ჯამურად დაახლოებით 5500 ვიდეოკამერა შეადგენს საქართველოს მასშტაბით, ასევე ამამოქმედეთ ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი საგზაო მოძრაობის კონტროლისათვის, სიჩქარის სექციური უბრალოდ სექციური სიჩქარის კონტროლის მექანიზმი, რაც გულისხმობს ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე საშუალო სიჩქარის გამოთვლას კილომეტრაჟისა და გადაადგილების მიხედვით. დიახ, მაგიტომ გახლავთ საუკეთესო ინსტრუმენტი საგზაო უსაფრთხოებისათვის და შემიძლია გითხრათ, რომ მიმდინარე წელს დამატებით 77 სექცია მოეწყო და ჯამურად უკვე საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 1400 კილომეტრი საავტომობილო გზა არის აღჭურვილი სიჩქარის კონტროლის სექციები. და ეს ყველაფერი თითოეული ჩვენგანის უსაფრთხოებისთვის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ასევე წლევანდელ წელს ჩვენ შევძელით და მოვიპოვეთ პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის ჩატარების უფლება. ნებისმიერი კერძო იქნება თუ საჯარო სექტორის კოლცენტრი, ჩვენ შეგვიძლია გვაქვს იმის უფლება, რომ პროფესიული სწავლება ჩაუტაროთ. ასევე მიმდინარე წელი იყო მნიშვნელოვანი, რომ დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა. ეს არის ამერიკული პროგრამა, ინციდენტების ტიპის პრიორიტეტის განსაზღვრული პროგრამა, რაც ნიშნავს, რომ პროგრამა ავტომატურად განსაზღვრავს ინციდენტის პრიორიტეტს. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ჩვენ დავიწყეთ უკვე სახანძრო სამშვიდობო ინციდენტების მართვა ამ პროგრამით, ასევე საპოლიციო ინციდენტების მართვა ამ პროგრამით და ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ასევე ის, რომ პირველად კონსულტაციას, პირველად დახმარების მხრივ ჩვენ უკვე ყველა ტიპის საქმეზე შევძლებთ, რომ მივცეთ მოქალაქეებს. აი ამ ყველა პროექტის ასე ვთქვათ, განხორციელება ჩვენ რა თქმა უნდა შევძელით სამინისტროს ხელმძღვანელობის მხარდაჭერით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა მომიჯნავე უწყება სამინისტროს ხელმძღვანელობას და რა თქმა უნდა ყველა თანამშრომელს აქტიური ჩართულობა. მადლობა თქვენ და გვინდა გვისკისუროთ წარმატება, რადგან თქვენი წარმატება შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ პროპორციულია ჩვენი წარმატების ჯანმრთელობის და ჩვენს უსაფრთხოებასთან. კიდე მადლობა, გისურვებთ. წარმატებები, წარმატებული 20-22 წელი უკვე, ჩვენ კი ამჯერად უკვე პატარებს